საერთაშორისო კინოფესტივალზე ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის ახალი ფილმის ევროპული პრემიერა შედგა. ჩემი ბედნიერი ოჯახი ფორუმის სექციაში აჩვენეს. კინოჩვენების დასრულების შემდეგ მაყურებელსა და შემოქმედებით ჯგუფ შორის დისკუსია გაიმართა. ფილმი დადებითად შეაფასეს ახლა ბერლინალეზე კიდევ ერთი ქართულ ფილმს რეზო ბიგინიშვილის მძევლებს ელოდებიან. ჩემი ბედნიერი ოჯახი ბერლინალეს მაყურებლისთვის მეხუთე საფესტივალო დღის ბედნიერი დასასრული აღმოჩნდა. ფილმი სრულიად სავსე დარბაზში აჩვენეს. კინოსურათის ევროპულ პრემიერას შემოქმედებითი ჯგუფიდან მსახიობების დიდი ნაწილიც ესწრებოდა. სცენაზე მათ გამოჩენას კი ხანგრძლივი ოვაცია და არაერთი დადებითი შეფასება მოჰყვა. მეტიც, მაყურებელმა მთავარი როლის შემსრულებლებს ფილმში გამოყენებული ხალხური სიმღერების პირდაპირ სცენაზე შესრულებაც კი სთხოვა. საბოლოო ჯამში მაყურებელს გაუჩნდა შეკითხვა, თუ რატომ ჰქონდა ასეთი დიდი როლი მინიჭებული მუსიკას, ნუ თუ ქართველებისთვის ამას ჰქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. ამ შეკითხვაზე ნანა ექვთიმიშვილმა გასაპასუხა და თქვა, რომ ქართველებისთვის სიმღერა არის ცხოვრების ერთ-ერთი ნაწილი და ამ სცენებით მას უნდა და გადმოეცა ჩვენი